ახლას არ დაწერთ ბიჭო, ლაიქს და არ გააზიარებთ, თქვენი ზნუკი იქნა. კარი ღრიალებს დილა ადრეა, თერჯიკო და გრიგოლა ადრე გადიან, გულიც გრიალებს ფრიქციონივით, ორივე მოდიან თითქოს ლომივით, თერჯიკოს სტიქია წყალია, მწერა რომ უყვარს რა მისი ბრალია, როცა ნანინა კაია, ხანდახან თუ არის ბრალია. მდინარე ეძახის თითქოს სცენა, შაორი არა გვიც გუბი და სენა. თერჯიკო, თერჯიკო სეტყვაში და კარში, მაგი და გრიგოლა სულ ზიან ნავში, სპინინგის ნანგესი ხელში, რა არის გლახა ჩვენში. თერჯიკო, თერჯიკო სეტყვაში და კარში, მაგი და გრიგოლა სულ ზიან ნავში, სპინინგის ნანგესი ხელში, რა არის გლახა ჩვენში. შაორზე კაი აქვს სულ არ ქარი, მაგრამ მისი სული ცოცხალი არის. ყოველთვის იძახის არის ნანინა, მას უყვარს ბუნება და არა ბინა. სპინინგზე გიტარის სიმივით ნული, თევზი გაიქცა, გამისკდა გული. გულში ცეცხლი, ხელში ძალა, მეგობრებთან დროს გაყვანა. თერჯიკო, თერჯიკო სეტყვაში და კარში, მაგი და გრიგოლა სულ ზიან ნავში, სპინინგის ნანგესი ხელში. რა არის გლახა ჩვენში? თერჯიკო, თერჯიკო სეტყვაში და კარში, მაგი და გრიგოლა სულ ზიან ნავში, სპინინგის ნანგესი ხელში. რა არის გლახა ჩვენში? თერჯიკო უბრალო მეთევზე კაცია, ნეტავი ბუნებად გარემოდ მაქცია. კაია, კაია, ბა გლახა, კაი, ეს არის ბატონო თერჯოლის ხმაი. თერჯიკო, გრიგოლა ერთად არიან, ქართულ მიწაზე ხუმრობით ადიან. აა რა ვარი ხორცი დამაყო რა. არის ნანინა..